Maşı rota Eronul Bank'tan halkis protesti sıkma ismoda Rusat ismi okalake otar partxaladzem telskone bas şvilzi asku isep sored Andrea Anzor partxaladzes açuka otar partxaladzem teyli misi kone bas Rurba bisacaro reestorşi guşin oficialura da isaha procedura Rusat ismi okalake otar partxaladzem tormetsadze da itxo dokumenta bis mihedvit mis şvilz açuka komerciuli parte bisat ცხოვრებელი სახლები თბილისში ასევე ბიზნესი მიწისნაკვეთები ტაბახმელაში წნეთში გაჩუქებული აქვს ოთარ ფარცხალაძეს მისი შვილისთვის ეკლესია ტაბახმელაში რომელიც 2019 წელს აშენდა და რომელიც დგინდება რომ ამ დრომდე სწორედ ოთარ ფარცხალაძის საკუთრება იყო ამ ეკლესიის შესახებ მელაძის შაბათის გუნდი ჯერ კიდევ 2 წლის წინ უყვებოდა მაყურებელს ახლა ეს ეკლესია არათუ ქართულ 60 კულო ეკლესიას ეკუთვნის არამედ ფარცხალაძე ბისაკუთრება და ოთარ ფარცხალაძის ნაცვლად მისი მეპატრონი ახლა ანდრია ფარცხალაძე არის უნდა აღინიშნოს ის ფაქტი რომ გუშინ 12 საათზე დაიწყო ოთარ ფარცხალაძე მისი კონების გასხვისება გაჩუქება გადამალვა შეიძლება ასე უწოდოთ და ზუსტად 17 საათსა და 20 წუთზე დაასრულა ამის შემდგომ კი მოქმედებაზე გადავიდა იუსტიციის სამინისტრო და ზუსტად 8 საათზე ოთარ ფარცხალაძეს საქართველოს მოქალაქეობა ჩამოართვეს არა და ოთარ ფარცხალაძე საქართველოს მოქალაქეობას მინიმუმ 7 თვე არაც იუსტიციის სამინისტრომ იცის რომ რუსეთის მოქალაქე იყო ოთარ ფარცხალაძე მისთვის უნდა ჩამოერთმიათ ეს მოქალაქეობა თუმცა ამას არ აკეთებდნენ ქართულმა ოცნებამ მისცა შესაძლებლობა FSB-ს ოფიციალურ აგენტს კრემლის გავლენის მავნე გავლენის აგენტ საქართველოში ერთ პირველი რომ გაეტანა თავისი ბინძური რუსული სისხლიანი ფული უსაფრთხო ადგილას სავარაუდოდ ქართულ ბანკიდან და მათ შორის გადაემალა საკუთარი ქონება ბიზნესები სახლები სასტუმროები მანქანები რომლებიც მოპოვებული აქვს კორუფციული უკანონო მეთოდები დღეს ქართული ოცნება რუსული ხასიათით და ქმედებებით არის დაკავებული და მისი ყოველი ნაბიჯი არის კრემლისგან ნაკანახები მათ შორის FSB-ს აგენტების მფარველობა მათი ქონების სისხლიანი რუსული ფულის გადარჩენა და ამ ფინანსების ჩაბრუნება ძალადობაში თავის შვილს აჩუქა მიწა თავის ეკლესიანად და თავის კელიებიანად ფაქტიურად და ეს არის ტაბახმელაში მდებარე კონკრეტული ტერიტორია სადაც ჩანს რომ უკვე აშენებულია ეს ახლა ოთარ ფარცხალაძის შვილი საკუთრება ის ჯამში საუბარია მილიონობით ლარის ქონებაზე და ეს არის რა თქმა უნდა დაუსაბუთებელი ქონება იმიტომ რომ ცალცალი ბოტასით მოსული ფარცხალაძე არ ფლობდა ამ ხელა ქონებას ხედავთ რომ გუშინ გადააფორმა მიწები სახლები ავტოსადგომები სხვადასხვა ტერიტორიები აგარაკები და ასევე ხედავთ რომ გადააფორმა ბიზნესი და სხვათა შორის ეს არის ბიზნესი რომლის დირექტორიც არის მიხეილ ჩოხელი მიხეილ ჩოხელი რომელიც ფარცხალაძეთ ერთად ბრალდებული იყო და გირა უქონდა შეფარდებული სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ლაშა თორდიას ცემის საქმეზე. იმის ნაცვლად რომ მთელი ეს ქონება იყოს დაყატაღებული, მთელი ეს ქონება იყოს მასზე ჩამორთმეული, ეს ადამიანი მშვიდად აგრძელებს ქონებების განკარგვას, მართვას და ანაწილებს ახლა მის ახლო ნათესავებზე. იუსტიციის მინისტრი პერსონალურად ჩადგა ჯაშუში ფარცხალაძის სამსახურში. მოქალაქეობის შეწყვეტის ნაცვლად მთელი მილიონობით ტრანზაქციის შესაძლებლობა მისცეს. ყველა მათი განცხადება, რომ ეხლა მივმართემ გაუგზავნი პრეზიდენტს მოქალაქე, ყველაფერი არის აბსოლუტურად თვალის ასახვევად. ფარცხალაძის ჯაშუშის მსახურებაში არის მთელი სისტემა და მეორე ეს დოკუმენტები ადასტურებს, რომ ფარცხალაძე იმყოფება საქართველოში. ივანიშვილის მარჯვენა ხელს FSB-ს აგენტს ოთარ ფარცხალაძეს ქართული ოცნების ხელისუფლებამ დიდი დრო მისცა. ჯერ მისცეს დრო იმისთვის, რომ მისი ანგარიშებიდან დიდი ოდენობით თანხები სხვა ანგარიშებზე გადაერიცხა. დიდი ალბათობით მოსკოვში მას აქვს გახსნილი არაერთი ანგარიში და მოასწრო გადაერიცხა ეს თანხები. შემდგომ მოქალაქეობა არ ჩამოართვეს იქამდე, ვიდრე მთელი ქონება მის შვილს არ აჩუქა. სად არის ოთარ ფარცხალაძე ეს კითხვა მთელი ერთი კვირის განმავლობაში ყველაზე აქტიურად ისმის, რადგან რუსეთის აგენტობაში არის
ის მხილებული რუსეთის სპეცსამსახურებთან კავშირში FSB-ს აგენტად არის მონაწილული. შესაბამისად საზოგადოება საინტერესებს რას აკეთებს ან დრო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური როდესაც ჩვენს ქვეყანაში არის უშუალოდ FSB-ს აგენტი მოთარ ფარცხალაძე სად იმყოფებოდა ამ თემასთან დაკავშირებით მედიას არ ქონდა ინფორმაცია რადგანის კამერებთან არ ჩნდებოდა თუმცა პირველებმა მოიპოვა დოკუმენტი რომელთაც დაასტურდება რომ მთელი ქონება გუშინ ანზორ ანდრია ფარცხალაძეს მისმა მამამ სწორედ მის სახლში გადაუფორმა ნოტარიუსი ყავდა კაკლების დასახლებაში დაბარებული ოთარ ფარცხალაძეს და დოკუმენტებს თავად მოაწერა ხელი ეს კი აჩენს განცდას რომ ოთარ ფარცხალაძე საქართველოსია და ის იმყოფება მის საცხოვრებელ სახლში ყოველ შემთხვევაში გუშინელ დღემდე ვიდრე ეს ცვლილება არ შევიდა რეესტრში ოთარ ფარცხალაძე საქართველოსი იყო სისტემამ გადაწყვიტა რომ დაიცვას ფარცხალაძე რო აჩვენოს მაგალითი ხვებსაც რომ სანქციების შემთხვევაში მათაც დაიცავს მაგრამ აღნიშნული გადაფორმებებიც არ უშველის რამდენიც არ უნდა მაგალითად ნოტარიუსი სახლში მიიყვანონ გადაუფორმონ რაც არ უნდა გააკეთოს ფარცხალაძეს იგი არის სანქციების ქვეშ და მის შვილსაც რომ გადაუფორმა ქონება ვერც ამით ვერ დაიცავს მის უძრავ ქონებას ანუ სანქციების ქვეშ როდესაც მოყვება ადამიანი, მოყვება ასევე მისი ოჯახის წევრებიც და შესაბამისად ტყუილი მცდელობა არის ეს ხას ფარცხალაძის ქონებების გადაფორმება შვილებზე და ოჯახის წევრებზე. FSB-ს აგენტის ყველანაირი მცდელობა დაიცვას მისი დიდი ოდენობით ქონება არის ფუჭი, ასე ფიქრობს ოპოზიცია, რადგან დარწმუნებულები არიან, რომ საერთაშორისო სანქციები საქართველოს ყოფილი პროკურორის ოჯახის წევრებსაც შეეხება, შეეხება მის შვილსაც, რომელსაც ყველაფერი აჩუქა, ოთარ ფარცხალაძემ რას კი ება და ახლა საინტერესოა რას აკეთებს გრიგოლ ლილუაშვილის უწყება. უწყებაში ვიცით ოფიციალურად, რომ გამოძიება დაიწყეს, მათ სხვა გზა აღარ ჰქონდათ საზოგადოების ზეწოლის შედეგად მოხდა გამოძიების დაწყება ბიძნეევანიშვილის მარჯვენა ხელის საქმეზე, თუმცა როდის აპირებენ დაიბარონ ოთარ ფარცხალაძე დაკითხვაზე, რა მუხლით აქვთ ოფიციალურად გამოძიება დაწყებული, ამასთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია არ ვრცელდება. როგორც სპეციალისტები ამბობენ, მინიმუმ 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება საქართველოს ყოფილ მთავარ პროკურორს.